მარტივ სტატისტიკას ვიტყვი. დედამიწაზე 30 მილიონი ადამიანი ხვდება ყოველ წელიწად, 17 მილიონი ადამიანი ხვდება ყოველ წელიწად გულ-სისხლო დაავადებებით. ეს არის ლიდერი კულელი დაავადება, რომელიც არის დაახლოებით შეადგენს საქართველოსიც ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანა ამ ხრივ. სამწუხაროდ ჩვენ და სამწუხაროდ არის მაღალი რისკის ქვეყნები, არის დაბალი და საშუალო რისკის ქვეყნები, მთელი პოსტსაბჭოთა სივრცე და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები თუ ევროპული დაუშვათ გაიდლაინების მაგალითს გავყვებით, არიან დაუშვათ მაღალ რისკის ქვეყნებში მოქცეული და ერთრამეს ვიტყვი, 1%-ით ქოლესტერინის მატება ზდის 2%-ით კარდიოვასკულურ დაავადებას. მე მგონი ამით ყველაფერი ნათქვამია. ძალიან მარტივი სტატისტიკაა და ძალიან საშურია, რომ მოხდეს დაუშვათ ამ ცვლის მოწესრიგება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და კიდევ ერთ ფასს გაუსვამ, ქალბატონი ნათია ესწრება, მისი გარკვეული ინიციატივა იყო, რომ მე ამ საქმეში ჩართულიყავი და მას ამისთვის პირადად დიდი მადლობა, თქვენ რა თქმა უნდა მოწვევით ეს, მე ერთ ფასს გაუსვამ ხაზს. შაქრიანი დიაბეტი თავად წარმოადგენს კარდიოვასკულურ დიდ რისკ ფაქტორს. იმდენად მნიშვნელოვანს წარმოადგენს, რომ მე არ მინდა ძალიან დეტალებში გავრმავდე საერთოდ რისკის მიხედვით პაციენტები. სპეციალური ცხრილი არსებობს, მარტივი არა ქვია მისით გარკვევა, რომელიც შედის სქესი, ასაკი, არტერიული ჰიპერტენზია, ქოლესტეროლის დონე, მწებელობა, რომლის მიხედვითაც გინდება პაციენტი არის დაბალი, მაღალი, საშუალო თუ ძალიან მაღალი რისკის მქონე, არსებობს კიდე უკიდურესად მაღალი რისკის მქონე და თვითონ შაქრიანი დიაბეტი თუ ის ასოცირებულია რომელიმე სამიზნე ორგანოს დაზიანებასთან, წარმოადგენს ძალიან მაღალი რისკ ფაქტორს. და რასთან არის ეს დაკავშირებული? იმის მიხედვით, რომელ ჯგუფში ვდებით, ჩვენ გვჭირდება ეგრეთ წოდებული ცუდი ქოლესტეროლის გარკვეული დონის მიღწევა. ეს წლებით იხვეწება ეს მდგომარეობა და რაც იყო დაუშვათ მისაღები 2011-2013 წლებში, ის სამიზნე მაჩვენებელი 2019 წლის გადახედვით და მინდა ვთქვა, რომ სოფლიო ერთიანია, გარკვეული დისბალანსი არსებობდა, როგორი იყო ჩრდილო ამერიკული მიდგომა, როგორი იყო აღმოსავლეთ ჩვენი ევროპული მიდგომა, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ჩვენთან ცოტა უფრო აგრესიული მიდგომა იყო რაღაც მომენტში, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ენდოკრინოლოგების სახებრად 2017 წლის ამერიკის დაუშვათ ენდოკრინოლოგთა ასოციაციის მიხედვით გამოიყო უკიდურესად მაღალი რისკის ჯგუფი, რაც სრულ თანხმედრაში მოვიდა ევროპაში დაუშვათ ძალიან მაღალი რისკის მქონე პაციენტებშიც არის ცალკე ქვეჯგუფი გამოყოფილი, სადაც მიჩნეულია, რომ ეგრეთ წოდებული ცუდი ქოლესტეროლი, საერთოდ არსებობს კარგი ქოლესტეროლი, მაღალი სიმკვრივის, რომელიც რაც უფრო მაღალია, მით უკეთესია, ხოლო ცუდი ქოლესტეროლი უნდა იყოს უკიდურესად დაბალი მაჩვენებლის, ანუ რაც უფრო დაბალი, მით უკეთესი. ეგეთი ესეთი მიდგომაა და მე მგონი მარტივი სტატისტიკაა, სამწუხაროდ ჩვენ ამ სტატისტიკაში არ გვიკვავია წამყვანი ადგილი, თუმცა შეიძლება ითქვას, პოსტსაბჭოთა სივრცეში ნამდვილად არ ვართ ლიდერები. ეს შემიძლია თქვა გარკვეულწილად ეს ჩვენი ცხოვრების წესაც უკავშირდება და იგივე ღვინის მოხმარებას გარკვეულწილად, მაგრამ ზოგადად სოფლიო და ევროპული მასშტაბით სამწუხაროდ ლიდერები ვართ ამ გულ-სისხლო დაავადებაში. და ამაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის იმას, რომ ჩვენ შევდივართ ტოპ 5-ეულში არტერიული ჰიპერტენზიით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ჩვენ განვიხილებით არტერიული ჰიპერტენზიის თვალსაზრისით, ესა ჩვენა ბოლო კვლევა, რომელიც მაისის თვეში, ეგრეთ წოდებული ჰიპერტენზიის თვეში ჩატარდა, ჩვენ საკმაოდ ცუდი შედეგები ვაჩვენეთ ჰიპერტენზიის მართვაში, ანუ მაღალი წნევის მართვაში.